საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში შესაძლოა ცვლილებების შევიდეს წარედგენილი საკანონმდებლო პაკეტის მიხედვით, რომელიც პარლამენტს მტავრობის მხრიდან უკვე გადაეგზავნა, ცვლილება მოქმედი კანონმდებლობის ერთდროულად რამდენიმე მუხლს შეეხება. ამ ცვლილებების მიზანი, როგორც განმარტებით ბარათში აღნიშნული, ფინანსური სექტორის კომპლექსურობის და საფინანსო ინსტიტუტების ურთიერთდამოკიდებულების ზრდასთან ერთად ეფექტური სამართლებრივი ჩარჩოს შექმნა, რომელიც კრიზისულ სიტუაციებში საფინანსო სექტორის ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნებას უზრუნველყოფს. იმასთან დაკავშირებით, რომ ეროვნულ ბანკს მიეცეს დამატებით შესაძლებლობა ჩაერიოს კომერციული ბანკების საქმიანობაში, PMCG-ის ეკონომისტმა სოციალური ქსელით საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკა და საფრთხეები დაინახა. მიხეილ კუკავა ფიქრობს, რომ დადგენილი ცვლილებებით, როდესაც რომელიმე რეგულაციასთან მიმართებასთან შეუსაბამობას აღმოაჩენს, რეგულატორი შეუძლია დაიწყოს ადრეული ინტერვენციის ზომების განხორციელება, მაგალითად, მოითხოვოს ცვლილებების შეტანა კომერციული ბანკის ბიზნეს სტრატეგიაში, მფლობელების ან ორგანიზაციულ სტრუქტურაში და ასე შემდეგ, რაც არის ძალიან ფართო დისკრეცია და შეიცავს ეკონომიკური თავისუფლების აქამდე უპრეცედენტო შეზღუდვის რისკებს. მიხეილ კუკავას, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში ვუმასპინძლებთ, სოციალური ქსელითვე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოეხმაურა. კობა გონიტაძემ საკმაოდ ვრცლად განმარტა თემასთან დაკავშირებული მიმართულებები. აღნიშნა ისიც, რომ ფორმატი სრულიად კომპლექსური საკითხის განხილვის შესაძლებლობას არ იძლეოდა, მაგრამ დაწერა რამდენიმე პუნქტი. ის, რაც კობა გონიტაძემ სოციალურ ქსელში განმარტა, ცვლილებებით ეროვნულ ბანკს მიეცემა და უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ ბანკებში პრობლემის არსებობის შემთხვევაში დროული რეაგირების ბერკეტი ჰქონდეს. რეაგირების უშუალო დასრულების შემთხვევაში კი რეზოლუციის ჩარჩო გულისხმობს რეგულატორის მიერ ბანკის იმგვარად რესტრუქტურიზაციას, რომ ბანკის კრიტიკული ფუნქციებისა და ფინანსური სტაბილურობის შენარჩუნება სახელმწიფო ბიუჯეტის მინიმალური დანახარჯებით მოხდეს. კობა გონიტაძე წერს, რომ ცვლილება მოთხოვნილია და ითვალისწინებს მათ შორის საბანკო ზედამხედველობის ბაზელის კომიტეტის საბანკო ზედამხედველობის ძირითადი პრინციპების ნაწილსაც, რაც ზედამხედველობის სახელმძღვანელოდ არის აღიარებული და სწორედ მასთან შესაბამისობას აფასებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი კონკრეტული ქვეყნის საფინანსო სექტორის შეფასების ერთობლივი პროგრამის ფარგლებში. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ძალაუფლების ბოროტად გამოყენების შესაძლებლობასთან დაკავშირებითაც გააკეთა განმარტება, რომ როგორც საზედამხედველო, ისე ადრეული ინტერვენციის ზომებით წინასწარ მკაფიოდ განსაზღვრული საფუძვლების და წინაპირობების დადგომის შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ გამოყენებული იყოს. სრულ განმარტებას BMG-ზე წაიკითხავთ და დიდი სიამოვნებით მოვისმენთ ეროვნული ბანკის განმარტებასაც სატელევიზიო ვერსიაში. თემაზე ეთერში იქამდე მიხეილ კუკავას PMCG-ის ეკონომისტს უნდა უმასპინძლოთ, რომელიც შემოგვიერთდა საქმე ინტელეს ეთერში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. საკმაოდ ვრცელი წერილი დაწერეთ იმ საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტში უკვე წარედგენილია. თქვენ რა რისკები დაინახეთ და იმ განმარტების შემდეგ, რაც კობა გონიტაძემ ასევე დეტალურად და პუნქტობრივად გააკეთა, რჩებით თუ არა იმ პოზიციაზე, რომ შესაძლოა ეროვნულ ბანკს ცუდი ხელმძღვანელის პირობებში ჰქონდეს ბერკეტი, რომელიც საფინანსო სექტორისათვის შეიძლება კატასტროფული იყოს. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად არის ამის რისკი, რომ ეროვნული ბანკის სხვა მმართველობის პირობებში ეს ვოროტად იქნას გამოყენებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ევროდირექტივის, ასე ვთქვათ, შესაბამისად გაკეთებული და არა მხოლოდ ევროდირექტივის შესაბამისად გაკეთებული, საქართველოს არ არის არც კანდიდატი ქვეყანა, თქვა წევრობის, კი, ჩვენი გრძელვადიანი მიზანი ნამდვილად არის ევროკავშირის წევრობა, თუმცა არსებობს ამ ევროკავშირის დირექტივების ცალკეული დებულებებიდან გამოსვლის მექანიზმები და რატომ დადგა საერთოდ ეს საკითხი, თქვა გამოსვლის საკითხი ამ შემთხვევაში მთავარი აქ არის ის, რომ ჩვენ საბანკო სექტორში არ დამდგარა ის რისკები, რაც გაამართლებდა ესეთი შემზღუდავი რეგულაციის შემოღებას, ადრეული ინტერვენციის ზომებს გულისხმობ. ეს არ ნიშნავს, რომ კანონში არის შედის უამრავი ცვლილება, რომელსაც ვეთანხმები, რეზოლუციის ეს ჩარჩო და ის, რომ ჩნდება ლიკვიდაციამდე რეჟიმი, რომელიც უზრუნველყოფს ბანკის გაჯანსაღებას და დაცვას მისი აქციონერების, კრედიტორების და მიანაბრეების, მაგრამ ადრეული ინტერვენციის ზოგიერთი ზომა, მათ შორის ის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ბანკის ბიზნეს სტრატეგიაში ცვლილების შეტანის მოთხოვნა, ორგანიზაციულ სტრუქტურაში ცვლილების შეტანის მოთხოვნა, ეს არის ის, რაც არ არის გამართლებული ჩემი აზრით, საბანკო სექტორში არსებული რისკები. რა შემთხვევაში ადრეული ინტერვენცია ეფექტური, როდესაც აქ საუბრობთ იმაზე, რომ ევროპის, ამერიკის შეერთებული შტატების ბანკებში, მას შემდეგ რაც საფინანსური კრიზისი იყო, დადგა საჭიროება, რომ
მსგავსი ეს თქვათ რეგულატორს ეს დისკრეცია ქონოდა. რა შემთხვევაში ევროკავშირის მოთხოვნებისა იგივე კოპაგმენტად იმავე პოსტში აღნიშნული რომ ეს ბაზელ 3-ის მოთხოვნაც არის და თქვა თუ იქ შეგვიძლია გამოვიდეთ ეროვნული ბანკი თქვა იმ ყველა ქებას რასაც იმსახურებს და რასაც იღებს საერთაშორისო ინსტიტუტებიდან მათ შორის ეს ამ ბაზელის ეტაპების დანერგვა რომელსაც საკმაოდ წარმატებით ახორციელებს. თუ კი ამაზე უარი იქნება ნათქვამი, მაშინ თქვენ რა შესაძლებლობებს ხედავთ? მოგახსენებთ, ანუ ჩვენ გვაქვს რეგულირება ევროკავშირში და რეგულირება ამერიკაში. აი ეს დოდ-ფრენკის აქტი, რასაც ახსენებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეს ამ აქტში უკვე მე-9 წელია შედის ცვლილებები და ცვლილებები შედის დერეგულირების მიმართულებით, სადავების მოშვების მიმართულებით, იმიტომ რომ ეხლა სარგებელიც ჰქონდა რა თქმა უნდა დოდ-ფრენკის აქტს, მაგრამ და ამაზე არ არის კონსენსუსი სარგებელი მეტი ჰქონდა თუ ხარჯი მეტი ჰქონდა, მაგრამ ხა მასთან შესაბამისობა მოითხოვა 73 მილიონი საათი საქმის წარმოების, 36 მილიარდი დოლარი ხარჯები 2010-2016 წლებში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამერიკული ბანკების მე-13 აი ამ შესაბამისობის უზრუნველყოფით შეიძლება გასულიყო ზარალზე რომ არ მოშვებულიყო ეს სადავეები, რომელიც პერიოდულად სულ ხდებოდა და ბოლო აღიარა ფედმა რომ 2018 წლის იანვარში რომ შეუძლებელია თუნდაც ესეთი ლიბერალური ვთქვათ რეგულირების შედარებით 2011 წლებთან პირობებში ვთქვათ ეკონომიკის ფუნქციონირება. ხა რაც შეეხება ბაზელს თქვენი კითხვა რაც იყო განსხვავებით ევროდირექტივისგან ვთქვათ ესეთი იმპერატიული მოთხოვნა რომ კომერციული ბანკის ადრეული ინტერვენციის ზომების ფარგლებში თუ რას ნიშნავს ადრეული ინტერვენცია თუ ეროვნული ბანკი დაინახავს რომ რომელიმე ნორმატივთან რეგულაციასთან და ამაში შედის ეროვნული ბანკის წერილებიც ის არამხოლოდ ვთქვათ ნორმატივები და რეგულაციებით ვთქვათ კომუნიკაცია ამით კი არ შემოიფარგლება ეროვნული ბანკის საბანკებთან არის ასევე წერილები მითითებები და ასე შემდეგ ანუ თუ რომელიმესთან დაინახავს შეუსაბამობა შეუძლია დაიწყოს ჩართოს ეს ადრეული ინტერვენციის რეჟიმი ხა რაც შეეხება მე არაერთხელ დამიდასტურებია წლების მანძილზე პატივისცემა ეროვნული ბანკის მიმართ პერსონალებზე არსებობს თქვენ ამ კანონმდებლობაში ვერ დაინახეთ დაცვა საფინანსო სექტორის ნებისმიერი ხელმძღვანელის პირობებში რომ ეს ჩართვა შეიძლება ბოროტად არ იყოს გამოყენებული? არა ნებისმიერი ანუ ამაზე სულ ვარიანტზე ვსაუბრობთ ნებისმიერს ამიტომ ვამბობ ანუ ცუდი პრეზიდენტის ცუდი მმართველობის პირობებში დიახ ამ მმართველობის პირობებში მე ხაზგასმით ვთქვი მე ვერ ვხედავ ამ რისკებს რომ ეროვნული ბანკი ესე ჩაერიოს და ბოროტად გამოიყენოს ეს ინსტრუმენტი თუმცა სხვა მმართველობის პირობებში ნამდვილად შესაძლებელია და უხეში ჩარევის ვთქვათ პრეცედენტები არა ამ მმართველობის პირობებში ჩვენ გვქონდა ეროვნული ბანკის არა ამ მმართველობის პირობებში და თავისუფლად შეიძლება თქვა წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც უკვე კანონიერი საფუძველი ექნება ცენტრალურ ბანკს თქვა ადრეული ინტერვენციის კანონში დამატებითი თქვა ჩანაწერების გაკეთებით, მათ შორის უფრო დეტალურად გაწერის ამ შესაძლო ჩარევის თქვა საფუძვლებისა შესაძლებელი იყოს ის რისკები მოიხსნას, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ? თუ ფიქრობთ რომ საერთო ამოსაღებია ეს ნაწილი? არა, საერთო ამოსაღები ნამდვილად არ არის ადრეული ინტერვენციის ზომები არის სრულიად მისაღები და არა მხოლოდ ევროდირექტივის ანუ ბაზელის და აბსოლუტურად მისაღებია თუმცა ჩვენ შეიძლება კორექტივები შევიტანოთ ჩვენს რეგულირებაში არ არის აუცილებელი სიტყვით მისდევდეს იმას რასაც ამბობს ვთქვათ ევროდირექტივა და თუ იქნება ეს მოთხოვნა რომ მისდევდეს მაშინ შესაძლებელია ვთქვათ გადავადება ან გამოსვლა ცალკეული დებულებებიდან ეს იწყება ასოცირების კომიტეტიდან ადის კომიტეტზე და მერე ასოცირების საბჭოზე ვთქვათ ადის და ევროკომისია გაგებით ეკიდება განსაკუთრებით იმ ქვეყნებიდან ამ მოთხოვნებს რომლებიც არ არიან ვთქვათ წევრი ქვეყნები და ასევე არის ვთქვათ ექსპერტებს შორის არის ესეთი ვერ ვიტყვით რომ ფართო კონსენსუსია მაგრამ არის ძალიან ბევრი ექსპერტი ფიქრობს რომ ევროკავშირში აი ეს რეგულირება არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ერთ-ერთი და არა ერთადერთი რის გამოც ევროპული ბანკები პრაქტიკულად კარგავენ იდენტობას რასაც ადასტურებს ევროკავშირის ზედამხედველის
ებას ანგარიშები, ვთქვათ 150 ბანკის, რაც მე მქონდა მოყვანილი ეს მონაცემები, როდესაც უკუგება კაპიტალზე არის, მოდით მარტივად ვთქვათ, ესე იგი კაპიტალზე უკუგება ან ნაკლები, ან ტოლი, ან ბევრად მეტი არ არის, ვთქვათ, კაპიტალის ღირებულებას. 190 ბანკის შემთხვევაში პრაქტიკულად ტოლია კაპიტალის. თქვენ ამ კანონის ასეთი ფორმით ვიღების შემთხვევაში ქართულ რეალობაში? იცით რა, პირდაპირ ამას არ გამოიწევს, თუმცა მაგალითებზე დაფუძნებით გაქვთ? ეხლა ადრეული ინტერვენციის ზომები ნიშნავს იმას, რომ ბანკები აღარ გაწევენ იმ რისკებს, რასაც სხვა შემთხვევაში გაწევდნენ და ყველაზე ცუდი რა არის, იცით, რომ ადრეული ინტერვენციის ფარგლებში შესაძლებელია გონივრული რისკებიც აღარ გაწევენ. ეხლა ევროპული ბანკები, აი ეს 190 ბანკი, რაზეც გესაუბრეთ, გონივრულ რისკებსაც აღარ ეწევა. ეს არის რისკების ავერსია, რომელიც არ უნდა დამართო ბანკებს. კომერციულ ბანკებს არ უნდა დამართო, იმიტომ რომ იმათ აქვს თავისი, ვთქვათ, მიზანი, ის უნდა იყოს მომგებიანი, ის ვერ იქნება, ვთქვათ, სამგებიანი ან ნულოვან მოგებას. განვითარებადი საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. და ქართული ბანკების, ვთქვათ, მონაცემები ამას ადასტურებს სვიჩის ბოლო შეფასებაც ივნისის, ნამდვილად აი ეს მესამე ეტაპის შესახები ქართულად ალბათ ესე უნდა ვთქვათ, ვთქვათ არის მინიმალური, ანუ ყველაზე პრობლემური შესახები და ასევე ეხლა ფიჩი არ ეხებოდა ამას, მაგრამ ქართული ბანკები გაცილებით უკეთეს შედეგებს აჩვენებენ ვიდრე ევროკავშირის, ვთქვათ, ბანკების უმეტესობა. გასაგები. მადლობა, როგორც ვახსენე წარდგენაში ამ თემაზე ეროვნული ბანკისგან უფრო ვრცელ განმარტებას დიდი სიამოვნებით მოვისმენთ, მათ შორის თვლიანი საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტში არის წარდგენილი. ახლა კი მას ვიწოდებით მიხეილ კუკავას PMCG-ის ეკონომის საქმიანობის ეთერში.